დღეს ვესტუმრეთ ტოსკანის ერთ-ერთ უძველეს ქალაქს, რომელსაც ქვია ლუკა. წელიწადში ერთხელ ოქტომბრის ბოლოს მისი ქუჩები ჟრიალმულით ივსება. თუ გიყვართ ქოსპლეიერები და ტოსკანაში იმყოფებით 29 ოქტომბრიდან 2 ნოემბრის ჩათვლით, მაშინ ამ ქალაქს აუცილებლად უნდა ეწვიოთ. ლუკა კომიქსი ევროპაში ერთ-ერთი ყველაზე დიდი და ცნობილი კომიქსების თამაშების და ქოსპლეის სთრიტ ფესტივალია, სადაც მოყვარულები მთელი მსოფლიოდან ჩამოდიან. კომიქსების და თამაშების ავტორები უშუალოდ ხვდებიან მაყურებლებს და ავტოგრაფებსაც ურიგებენ მათ. პავილიონებში შეგიძლიათ შეიძინოთ ყველაფერი დაწყებული ვიდეო თამაშებიდან დამთავრებული კოსტუმებით. ლუკას სტრიტ ფესტივალი ძალიან ატმოსფერული და დასამახსოვრებელია. თუ გსურთ ტოსკანაში მიმდინარე ღონისძიებების შესახებ მუდმივად გქონდეს ინფორმაცია, გამოიწერეთ ჩემი გვერდი.